მოულოდნელად გარდაიცვალა საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტი, სპორტული მიმართულების პროდიუსერი და ჩვენი მეგობარი მარიცა კვანტალიანი. პირველ არხზე მან თავდაპირველად მუამბის კორესპონდენტად დაიწყო მუშაობა, შემდეგ კი სპორტულ გადაცემათა რედაქციაში გადავიდა. იყო არაერთ სპორტული გადაცემის და პროექტის პროდიუსერი, სპორტულ თემაზე შექმნილი დოკუმენტური ფილმების ავტორი. ამ დრომდე ის ტაიმაუტის პროდიუსერად მუშაობდა, პარალელურად საქმიანობდა ტელესკოლის პროექტებზე. მომბის ყველა თანამშრომელის სახელით გუსამძიმრებთ მარიცას ოჯახს. მეგობრები, ახლობლები, მედიისა და სპორტული საზოგადოების წარმომადგენლები, დღეს მარიცა კვანტალიანს გამოვემშვიდობთ, საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტი, სპორტული მიმართულების პროდიუსერი და ჩვენი მეგობარი 94 წლის ასაკში მოულოდნელად გარდაიცვალა. პირველ არხზე მან თავდაპირველად მომბის კორესპონდენტად დაიწყო მუშაობა, შემდეგ კი სპორტულ გადაცემათა რედაქციაში გადავიდა. იყო არაერთი სპორტული გადაცემისა და პროექტის პროდიუსერი, სპორტულ თემაზე შექმნილი დოკუმენტური ფილმების ავტორი. ამ დრომდე მარიცა კვანტალიანი ტაიმაუტის პროდიუსერად მუშაობდა, პარალელურად საქმიანობდა ტელესკოლის პროექტზე. მომბის ყველა თანამშრომლის სახელით ვუსამძიმრებთ მარიცას ოჯახს, მეგობრებსა და კოლეგებს.